გაგრაში პლუს 10 გრადუსია მოსალოდნელი, სადაც არც ღრუბელი და მზე იქნება, ასევე სოხუმშიც პლუს 10 გრადუსია ნავარაუდები და თაკარამზე ზუგდიდშიც ბატონებო არის პლუს 9 გრადუსი და მზე, მესტიაშიც მზე არის და პლუს 3 გრადუსია მოსალოდნელი, გადავინაცვლებთ ფოთში, სადაც პლუს 8 გრადუსია და მზე არის. ბათუმი, რა თქმა უნდა, მზიანი ბათუმში დაგხვდება 11 გრადუსის სითბო, ოზურგეთში პლუს 10 გრადუსი, ქუთაისში პლუს 6 გრადუსი და აქაც მზე არის. ამროლაურში 5 გრადუსი და მზე. გადავინაცვლოთ ახლა ახალციხეში, სადაც პლუს 4 გრადუსია და უღრუბლოცა, ბორჯომში მინუს 1 გრადუსი და მზე. ნახოთ რა ხდება ბაკურიანში, განულდა ტემპერატურა, თუმცა მზე არის მოსალოდნელი, გორშიც 0 გრადუსი და მზე ღრუბელში შეცურდა უკვე, ცხინვალში მინუს 2-ია და მზიანი ამინდი, სტეფანწმინდაშიც მზიანი ამინდია და მინუს 2 გრადუსი ტემპერატურა. ნახოთ რა ხდება გუდაურში, სადაც მინუს 9 გრადუსია, თუმცა მზე გაგვათბობს ამ შემთხვევაში, თელავში მინუს 2 გრადუსი და მზე ღრუბლში. რუსთავში 1 გრადუსია და ღრუბელი და ჩვენს დედაქალაქში 0 გრადუსი და თოვა მოსალოდნელი. პირველი შემთხვევა, რაც ამინდის პროგნოზს ვეძნობი ხოლმე, რომ დედაქალაქში ყველაზე ისეთი თითქმის ყველაზე დაბალი ტემპერატურა და თან ღრუბელი. გუშინ არ ეთერში ვხედავთ, გუშინ ზურა იყო. ეს არის თბილისის ხედის სინამდვილეში ანძიდა? კი, აი ასეთი ღრუბელი და რაღაცნაირი. ნისლიანი დღე არის დღეს ძალიან, თუმცა ესე არ თოვდა, ჩვენ გზად რომ მოვდიოდით ჯერ კიდევ გარიჟრაჟზე.